მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ელიტარულ საზოგადოებასთან ერთად ვარ. ჩემი მონატრებული გოგლიკო. შენ გენაცვალე ძმაო. როგორ ხარ? კარგად, მშვენივრად. ეხლა და უკეთ, კიდე უკეთ, იმიტომ რომ გენაცვალე. დაიწყო იხლა შემოფრენები და კი, დავიწყებთ ეხლა ნადირობას. აქეთ კვერნა და ვაჟა არიან ჩასაფრებულები, იხვების გუნდები მოძრაობენ და ვნახოთ. მზიანი ამინდი გვაქვს, კომფორტული ნადირობაა, მხედველობა გვაქვს 100%. უბრალოდ ცხელაში, სოჩაში ვარ. ხო. და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ კარგად დავიმალოთ, იმიტომ რომ მუხს მოგეხსენებათ ადამიანზე ბევრად კარგი მხედველობა და ბევრად კარგი აქვს ფერების აღქმის უნარი. დავალოთ ახლა მოვლენების განვითარებას. წარმატებები ბიჭებო! წარმატებები ძმაო. კარგია. კარგია. კვერნა ეს რა ზარიადებია მისროლა დედას ფიცა ვარ. ბიჭო ჩაყვინთა 35-ია ჩაყვინთა გავლენ ეხლა ბიჭები აიღებენ. რა კაი გუნდი იყო დაინე ხო? დედას ფიცა რა ხელაზე მისროლა. თქვენ იხვს უყურეთ, იხვს. აი ეგერ არის. მოხსენი გოგლი. არა ის დაბრედილია. აი გუნდი შემოვიდა. მაგარი. 15 ცალი იყო. ეს საჭმელები გოგლი ჩაალაგე, თორე გაგვიფუქდება. თო ის დაბრედილია. ხელი არ დაისველო, ავიღებ. მიდი, მიდი, ავიღებ. დედალი. მოლოდეც. ნანახე? კოვში? ხო, დედალია. ჩასვით. ე ქედანი სად გადადის? რა ხმადია იცი? მოკლედ აქაურობა სად თავისი მუღამი. გაჩუმდა ყველაფერი და პარტიებმა დაიწყო მოსვლა. არა, გავს ინჯო, ნახო მინდა. მაგარია ძმაო, მე ამის მე ტყვიას აღარ ვიყიდებ. ის ბიჭო ზუბერის დედა ვატირიე რა. აბა გვანახეთ რა მოვინადირეთ. ამიწიე. არ არის იხვი ძმაო. არ არის იხვი ძმა? სწორე კვატა? აი ეს ცოცხალია. დედალია, მამალია. დედალია. დედალია. კარგია. მშვენიერი დასაწყისია. განახო? ნახულია. ხო. ეგ ერთი და სხვა მრავალი. წინა შემოვლენა. ზემოთ არის. აგი, აგი, ორი, ორი. ჯდებიან. მოემზადეთ. მოემზადეთ. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ არა. წავიდა. ჩამოვარდი. საღოლ. მესამე გთხოვთ რა. სად არის მესამე? მესამე. რა კარგად მოხსენი ერთი წამი. ვერ დავინა. ორი დავტოვეთ. ორი დავტოვეთ ბიჭებო. აუ ერთი რა კარგად მოხსენი მაგ. ცოცხალია ის ბიჭო მოიცა. დავიღებ ეგ. всё. საღოლ, საღოლ ჯიგრები. აჰა, სამიდან ორი დავტოვეთ, გოგლიკ, რა სიტყვი როგორი იყო? ძალიან მაგარი. მესამესაც მოხვდა, მაგრამ წავიდა რა. მამალი. რამხელა მამალია შეხედე. ეგეც მამალი, მშვენიერი. კარგი, აბა მაჩვენე ვიდეოში ვანახოთ. აი. დავიცადე, აჰა ესეც. კარგი იყო. ესეც მესამე დედალი. ძალიან მაგარია. კარგია და კარგია. ორი მამალი. მშვენიერი შედეგია ვაჟიკო ორი მამალი, რა სიტყვი შენ? რას ლაპარაკობ? კაროჩე, გოგა უკვე ვინადირეთ რა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ვაჟა. რა თქმა უნდა, შემოგევლე შენ. ფეხზე რო დგევარ, რა კარგად ცოვლებ რა. ეხლა რომ ყოფილიყავი დამჯდა. ბიჭო, შენ ვაფშე ფეხმოტეხილი რო დგახარ და ისვრი უკვე შედეგია, რას ლაპარაკობ? ჩათვალე რა. ორი მამალა. კაია. ვანახეთ ძმაო. ანახე ჩვენ მაყურებელს. ავში პოდიუმზე გამომყავს ითვლები. მშვენიერი. მშვენიერი ძმაო, მშვენიერი, გენაცვალეთ. აი ძმაო. ოხ, რა ხარჩო იცის, ბიჭო, რა ხარჩო იცის? კარგები არის, კარგები. კარგია. ვაზნა კარგია? ირაკლი. ვაჟა, ნაღდად კაი ვაზნაა. შენ როგორც უნდა გედგა მაინც და გითხარი რა. როგორც კი მოხდა გააცია ეგრევე ძმაო. ვაჟა, კარგი ხარ, ჯიგარი ხარ მე. სასროლია. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ არა. წავიდა. ორი. წინიდან შემოვლენ ახლა. პირდაპირ. წავიდა. აუ, საიდან? ოჰო! ეგ არ არის. გოგლი ყურადღებით უნდა იყო. ეხა ამოყვენი თავს. ა შენ არ ადგე. არა ესროლე შენც. არა, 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 შეიძლება აქ ამოვიდე, შეიძლება აქ ამოვიდე, ეგრევე უნდა ესროლო. რომელ მხარეს არიან შენ? ნებისმიერ მხარეს, მე ხელს არ შეგიშლი. არა. თან კამიშებს არ არა. დავაი, დავაი, დავაი. არა. აი ერთი მაინც რომ მოხვდეს, ვსიო უკვე პიზდეცი აქვს რა, ვეღარ ჩავყვინ თავს. და დავუმატებ მეორეს. ანუ ეგრევე ამოყვინ თავს, ერთი რომ ხვდება, ეგრევე ამოყვინ თავს მერე. ვსიო, ეგ არის. ეგ არის გოგლიკო. ნახე რა ლამაზია. მამალი. სისხლიანია, არ ამოაგდო ეგრევე. კაი. შენი დედა. ეგ არაფერი. თავში აქვს მორტყმული და. ხო, ხო. ნახე გოგლიკო სად აქვს მორტყმული თავში პირდაპირ. თავში აქვს პირდაპირ მორტყმული. ხო, არა, თავი უჩანს და თავში თუ არ მოვარტყი. მაგ დროს არის კაი 7 ნომერი. უფრო მეტი შანსია. წავედით. მეგობრებო, ეს ეხა ამ სიგრძე ლულა რო არის, ამას თავისი პლუსი აქვს, უყურე? ჯოხივით გამოიყენებ, დადები ასე. რა ძმა. მეგობრობის სადღერძელო, როგორ არ დაგველი, არ მინდა შოკოლადი. მადლობა. მიცა? მეგობრობის სადღერძელო, როგორ არ დაგველია, ჩემო ძმებო. შუა ჯანდარაში დაგლოცავთ როგორც ჩემს კარგ მეგობრებს და მიყვეთ დიდხანს და თქვენის თამადობით ყველა ჩვენს მეგობარს გაუმარჯოს. კარგად იყავით ბიჭებო და უფლისგან დარუცილები გავიხარე, მიხარია რომ გახარებულები ჩვენ მეგობარს, ჩვენი თამადობით, გაუმარჯოს. ჩვენ ძმას. რავი, სეზონი მიდის დასასრულისკენ და ბედნიერი დასრულება ვუსურვოთ ყველა მათ ჩვენ ძმას და ყველა ჩვენ მეგობარს და მოვიკითხოთ ყველა. კარგ ადამიანს, რა თქმა უნდა. მოვიკითხოთ ყველა, ბიჭებო. მონადირე წესიერ კაცი. გაუმარჯოს. საიდან მოვქუჭე? დაკეტი, დაკეტილი მქონდა. ამის დედა ვატირე საღო მირა. საღო რა კარგი იყო. მაგას ეგ იყოს მანდ. ეგ იყოს მანდ, იმენა მოკუჭულია. საღო. დავამუღამე, პირველი დავინახე სადაც და თან გადაღებაც მოვასწარი, კარგი იყო. აბა, დიდ ღამუნა ხედავ, რო დალევ? ნელა, ნელა. გოგლიკ, რა მოძრაობებია? რა მოძრაობებია, ლელა? კაია კუენა. კუენა, ესე მგონია რომ შენს კანს ხედავენ რა. კაი გეღადავე ბიჭო, ტიპი ვერ დაინახე, ჯდებო, თავზე გვაჯდებოდა. გვხედა. ოი ძალიან კარგი იყო ე. აი ის საიდან ვარდება, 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 ვარდება. აუ პირველი ნახე როგორ მოვარტყი? ასაყვანია, წავედით. არა, კუენა მაგას ვერ ავიღებთ, ბრატ. კუენა მაგას ვერ ავიღებთ. ვერა, ვერა, ძმაო, კამიშებში წავიდა. ეს რო. აგე მარცხნიდან არიან. მოდიან. ჯერ არა, ჯერ არა, წავიდა. საღოლ, საღოლ, საღოლ გოგლიკ, შენია. აუ რა კარგი შენია. კაია. საღოლ, საღოლ. დავინახე, პირველი ავაცილე და მეორე, დავაი გოგლიკ, შენია. აუ რა კარგად ჩამო. ტიტულებს გააფუჭებთ რა ანები. კაი, всё. გამოსატანია. გამოსატანია. აუ რა კარგი. საღოლ გოგლიკ. კაი ნასროლი იყო. ეგ ეგ მაგას რა ხო აუ ის მას საქმე ჩემი იცი. რა ქვია ამ დედა მოყვეს. ტელეფონზე გადაყანა ვიდეოები მაქვს საქმე. შეიძლება. არა. მაგრამ მე მაქვს გადაღებული გოგლიკ. გამოშთა გადასარევად. წავედით. რა ჯობია ბიჭებო ესე ნადირობას. რა გასწო რა. მიატოვეთ ეს ძიფზე დევნები და რაღაცეები და ინადირეთ კლასიკურად. ანუ გონკაზე არიანოთ, ხო? მიდი, მიდი გამოიტანე. რა გვინახავ. მიდი. შოთასავით დაგძაბე, დაგძაბე. ის ცოცხალია ძმებო. ჩაყვინთავს რომ მიხვალთ. შვიდი ჩავდე, შვიდი. კარგად მოხვდა მაგას. აუ ძალიან. მოიცა ბარემ ეს მახაკ კი, ეს მახაკრილი ცოტა სხვანაირად მინდა რომ ჩავდო. მოხვდა ხო, დამერებილია. კი, მაგი ისე ყვინთავს რომ აუ რა კაი იყო რა. კი. აუ ამინდიც იმენა. მამალია ხო? მამალია კი. ვერ ყვინთავს, ფრთა აქვს მოტეხილი, უყურე ჩაყვინთვა უნდა, ხედავ? ცალი ფრთა აქვს მოტეხილი. ნახე ჩაყვინთვა უნდა. მიდი გოგლიკ, წაცე ხელი. ახ, ახ, ნახე, ნახე როგორ მიცურავს. აქედან. ნახე, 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 თავი როგორ ნახე როგორ ყვინთავს. მე სრულად არ წინა. არა, არა, არა სრულად. მოიცა. ჩაყვინთა ბიჭო. ახ, მოიცა ერთ წამი მაგი ამოყვინთავს ეხა დიდი ხანი ვერ გაჩერდება. მიდი გოგლიკ შენ უნდა დაბრიდო. იქეთ ბიჭებს არ ესროლო. რა კარგვა იყო რა. მოიცა ერთ წამი. აქ ამოვა რაღაცა ეხა უყურე.. ჩაუყვინთა. მალე არ დამკარგოს, მალე და. არა, რა უნდა დაიკარგოს, რა დაო? 7 ჩავდე. უცებ. აი ეგრე. კარგია. კიდე ყვინთავს. არა, ვეღარ ჩაყვინთავს. всё, ვეღარ მოტეხილი აქვს კისერი. კაია გოგლი, ყოჩაღ. კარგია. ულამაზესი იხვია. ჩააგდე, ჩააგდე. დაბრედილია. და ეს მეორეც ავიღოთ. კი, ძმა უაჯო. გვერდიდან აიღე. ეგეც მამალი. გადასარევი. სვანი მეგობრები შევიძინეთ, მეთევზეები, შემოგივლეთ ბიჭებო გულში. წარმატებებს გისურვებთ და კაი თევზაობა. საღამოს თუ დარჩებით აი ამ არხში, ითევზავებთ კარგად. აბა კარგად. ვეცდები ყველანაირად რა როგორ იქნება შევხედოთ. აბა კარგად. გაიხარეთ. იქ ვეღარ შეგიყვანთ, იმიტომ რომ ის არის ჩაბმული აქვთ და. შევალ, გაიხარეთ. კარგად ძმაო. კარგად. სასროლია. მოხდა, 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 მოხდა. მშვენიერი. ეგ არის. მშვენიერი. ეგ არის, მიდი. ეხლავე მიხვალთ და აღარ გინდა ვაჟიკო, მივლენ შემოგვივლე და. არ ჩაყვინთოს. მოტრიალდა, ბოდიში. არ ვინძრევით. თუ წამოვიდა. მოდიან ჩვენ თავზე. ხო, ვხედავ. სასროლია. ცოტაც როგორც, აი ეს შეიძლება დაეშვას? კაი, ჩატენე ტყვიები კიდე მოვა. აჰა, მე ბრუქსიანას დავინახე ძმაო. ბიჭო, ჩამოვარდა ეს ერთი ცალი შენ. მაგან ეხა ცუდი მხრიდან მოგვარდა. ჩამოვარდა? ერთი ცალმა მე არა, არა. არა, მოგეჩვენე ბოდიში. მე მგონი ოთხები ჩამალაგო ჯობია. კი, არა. ტროიკა. ოთხიანი, სამიანი. ყურადღებით უყურებ ზევით. ერთ ცალი მოწამ, ერთ ცალი. ერთ ცალი მოწამ, ერთ ცალი მოწამ. შენი დედა. აქ ეგ ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. ნახე ამხელა გუნდია. მოხდა, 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 მოხდა. მშვენიერი. ეგ არის, ეგ არის. საღოლ დაკეტილი მქონდა ამის ჯიგარი ხარ. დავატირე საღოლი რა. ჯიგარი ხარ. საღოლ რა კარგი იყო. მაგას ეგ იყოს მან. აუ რა კარგად ჩამოვარდა. ეგ იყოს მან, მე მოკუჭულია. ხო. მაგრად ჩამოვარდა. დავამუღავე, პირველი დავინახე სადაც და. საღოლ. თან გადაღება სულ ვასწარი. კარგი იყო. აბა, დიდღვაბუნა. ხედავ? და რატო უნდა იყოს ლოგიკა? ნელა, ნელა. არ ჩავარდი ბიჭო. გამოძრაობებია. ჯერ არის მოდიან. ჯერ არა, ჯერ არა. წავიდა. აუ რა კარგიად საღოლ გოგლი, აუ რა კარგი. საღოლ გოგა. ფიტულებს გააფუჭებთ დაანებეთ თავი. აქედან ვერ აიღებთ. კარგად ჩამო. გამოსატანია всё ხა ნელა იმას ქენი. გოგლი საღოლ, ისი მაგრად ჩამო. აი იყო ნაღდა. აუ ეგ მაგას რო ნახავ ვიდეოში ეხლა იცი რა იქნება? ბიჭებო, აუ გადაამექი. ბაბულიკამ ამას წინათ კახამ შაფაქიძემ ეგეთი სადღერძელო თქვა ერთ-ერთ მონადირულ სუფრაზე, რომ მონადირეებიო, უპატრონოები არასდროს არ ვიქნებითო და რატომ მეთქი ბაბუ მეთქი და ორი მონადირეო რო შეიკრიბებაო ტყეშიო რაღაცაო ხო? ორ ჭიქასო რო იტყვისო წარსული მონადირეების სადღერძელო სიტყვითო და იმაში ჩვენც მოვიაზრებითო. კი ბატონო. აგერ 100 წლის შემდეგ. ადამიანი ნადირობს წარმატებული დღე შედგა და არ არსებობს ადამიანი რომელსაც წარსული ადამიანი არ ეყოლება და წარსულების მოგონება და არ დავიწყება იყოს. მოგონება იყოს ყველას. გაიხარეთ. ყველას ვისაც ნადირობა უყვარდა. გაიხარე შენ მეგობრო. ყველას მოგონება იყოს რა. ღმერთმა გაანათლოს. კარგი ხალხი. ო, ასვლა. ბიჭებო, ჩვენ სხვალინდელ დღეს გაუმარჯოს, სიცოცხლის გაგრძელებას გაუმარჯოს და რა ვიცი, პატარებს გაუმარჯოს, რომლებიც გაიზრდებიან და ჩვენსავით ინადირებენ. გაიხარე გენეცო. შვილიშვილი ყავს პატარა მონადირე. ის რა ქვია, ადრე რო იყო, ხო იცი, პლიონკებს რო აცემდნენ ბავშვებს, პლიონკა რო გახადეს სანადირო ფორმა ჩაადეს. ჯიგარი. ხო, ჩამოვუტანე უკვე, ჩასაცმელები აქ. ეგრეა ძმაო. ჯიგარი ხარ ვაჟი. ახალგაზრდა თაობას გაუმარჯოს, რომელიც არის ჩვენი ხვალინდელი დღე და რა ვიცი. კარგად იყვონ. გაუმარჯოს. მაგრად იყვონ. სიცოცხლეს გაუმარჯოს. ყველა პატარას გაუმარჯოს ბიჭებო. დღევანდელსაც, ხვალინდელსაც და მონადირეს და არა რასაც ღმერთი ინებებს ამ ქვეყანაზე დავყოთ. ყველა იმ წუთს გაუმარჯოს მამა და ყველა იმ წამს. კარგად იყავი გოგლი. ყველაფერისთვის და სიცოცხლისთვის. ჩემოგებრი სხვა. მოხსენი. მოხსენი. სად არის მესამე? აუ რა კარგად მოხსენი ერთი წამი. აუ მე გადავიღე გოგა. ორი დავტოვეთ ბიჭებო. აუ ძალიან ერთი კარგი. კარგად მოხსენი, მაგრამ ეს ვერ გადავიღე მე ვეღარ. შო, მიდით აბა ძმებო. აი, გოგლი, რას იტყვი? მოვიდა, დაჯდა, ისროლა ინადირა ძმაო. იგა, გადაღება ვეღარ მოვასანი მაგე. ნიჩივო, კაცო, ნიჩივო, შოტკამი ჩართული მქონდა. აუ რა კარგად შემოვიდა? ა? ორი ხო დავტოვეთ. მოხვდა მესამე ორი ჩამოვაგდეთ. ხო, ორი დავტოვეთ, კი. მესამეს მოხვდა მაგ მოვრჩი შუადღის ნადირობას. წარმატებული შუადღის ნადირობის შემდეგ. კი ბატონო. შედგა მორიგი ნადირობა ირაკლი წვერავასთან, ვაჟიკოსთან და გოგლიკასთან ერთად. ძალიან კმაყოფილები გამოვდივართ. სადღაც 5 საათი არის, შემოვედით, ცოტა დავაგვიანეთ, აი პირველი არ იყო რო დავდექით და ფრიად გასართობი ნადირობა ჩავატარეთ რა. ერთ-ერთი შემოსვლა ჯანდარაზე. მე მგონია რომ გავაკეთებთ ციკლს ჯანდარაზე ნადირობები. დასრულდა დღევანდელი ნადირობა საკმაოდ წარმატებულად მინდა გითხრათ. მოვინადირეთ 7 იხვი და 4 მევოლტა. სამწუხაროდ ერთი იხვი დაიკარგა. მაგრამ ვეცადეთ ვერ ვიპოვეთ. ნუ ხდება ეგეთი რაღაცეებიც. კარგი ნადირობა გამოვიდა. ესე შევაფასებდი, ჩემი მეგობრებიც კმაყოფილები არიან. გოგლიკ, შენგან დავიწყოთ. როგორც ყოველთვის, იკა, იმიტომ რომ როდესაც კარგ ხალხთან ერთად ხარ, კარგ გარემოში ხარ და კარგი ნადირობა გაქვს, ძალიან უმადური უნდა იყო ბედის, რომ უკმაყოფილო იყო. ყველაფერმა ჩაიარა მშვენივრად, ტრადიციულად დავაყოვნე. გენაცვალე გულში. აქ არის ჩვენი ნადავლი. ესე ორი დედალი და ოთხი მამალი ყვითია და ოთხი მელოტა. გოგლიკ. ხო ძმა. როგორ შეაფასებდი დღევანდელ დღეს? ბიჭო, ძალიან ასიამოვნები მივდივარ. წელს ალბათ ერთ-ერთი კარგი ნადირობა იყო, რაც მინადირია, იმიტომ რომ ჯერ ამინდი იყო იდეალური. ნუ შეიძლება საიხვეს არ დავარქმევდი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის საიხვე ამინდი. 20 გრადუსი იყო, ძალიან ცხელოდა და ესეთი მაისურით იხვზე არ მინადირია საქართველოში. ანუ შენთვის უცხო იყო. იცი რა, კარგი ხო, ცოტანი ვიყავით, კარგი იყო, იმიტომ რომ არ მოძრაობდით. მაქსიმალურად ვაცდიდით იქ შემოსვლას და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ნადირობა და აი ხა რო გახედავ ამაზე როგორ უნდა თქვა, რომ რამე როგორ შეიძლება თქვა, რომ არ გამოვიდა. აი ამის გამო უკვე გამოსული ნადირობა რა. გაიხარე, გაიხარე. და ბოლოს ჩვენი ვაჟიკოს კომენტარი. კარგი იყო ყველაფერი. როგორც ყოველთვის. კარგი, ვაზნებმა გაამართლა. ყოველთვის კარგი. ვაზნა მთავარი. ვაზნა. ვაზნებმა გაამართლა. ნანახი რა ვაზნა რა. და რეკლამაში ოღონდ ჯერ არ ანახო. დაბლარე რომ მერე თუ უნდათ ძმაო. აა, ოკეი. თუ უნდათ სპეცფასი არა, სპეცფასი ოკეი. ეგ აი ჩემი ვაზნა. ოკეი, აი ეს ვაზნა არის, რომელმაც სპეცფასი შედეგი დადო. მოკლედ ვასრულებთ დღევანდელ ნადირობას. კომფორტულ ნადირობას ვეძახი ხოლმე, ესეთ ნადირობას, როცა წამოსული ხარ, არ გაწვიმს, ქარი არ გაწუხებს და იხვი მოძრაობს. წარმატებებს გისურვებთ ყველას, აბა, დროებით მომავალ შეხვედრამდე. წინ კიდე კაი ნადირობები გველოდება, ვეცდები რომ ყველაფერი გადავიღო და სეზონის დახურვას აუცილებლად გავაკეთებთ დასავლეთში. აბა კარგად.